Თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუშეთში მარწყვის მოსავალი 100%-ით განადგურდა, როგორც ადგილობრივები აცხადებენ, სიტყვა გუშინ საღამოს მოვიდა და ერთი საათი გრძელდებოდა, რის შედეგადაც ასამდე ოჯახს მოსავალი გაუნადგურდა. ადგილზე იმყოფებოდა ჩვენი გადამღები ჯგუფი, ვნახოთ სიუჟეტი. Თელავის რაიონში მოსულმა უხმა ნალექმა მუნიციპალიტეტის რამოდენიმე სოფელი დასეტყვა. განადგურებულია როგორც ხეხილი, ასევე ხილი და ბახჩეული. სოფელ ბუშეთში ასამდე მოსახლეს სრულად დაესეტყვა მარწყვის და სიმინდის ნარგავები. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ნახევარი საათის განმავლობაში ინტენსიურად სეტყვავდა. მიუხედავად იმის, რომ ნალექის მოსვლიდან გასული იყო 12 საათზე მეტი, ჩვენი ადგილზე მისვლისას სოფელში სეტყვა ფრაგმენტულად კვლავ იყო შემორჩენილი. მოსახლეობა ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. ბუშინ ცოტა რაღაც ცოტა ისინი იყო ამოვიღე და ისე გავაკეთე, რომ მოკლედ არ ვიცი და მთელ ლობიო, სიმინდი, პამინდო თუ რამე მედგა. არაფერი, 100 კი არა, 200%-ით არის გაბუჭებული. არ მარწყვი ხო საერთოდ აღარ არის. აი ერთი არ მოიწყვეტება. თქვენ თვითონ აი დაინახე და ნახეთ. ვაიშავი დღით მოვიყვალე. ეტყვა დაახლოებით დაიწყე 7 საათზე და გრძელდებოდა 9:30 საათი. 1 ჰექტარი ატანი. 50 მიასედი მარწყვი. 20 მიასედი სიმინდი. კარტოფილი, ლობიო, რა, სულ ყველაფერი, აბა რა პროცენტით არის დაზიანება? რა პროცენტით და აღარაფერი აღარ არის, 100% უნდა ჩაითვალოს. მოსახლეობას დღეს ბუშეტის ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელმა პაატა გიორგაძემ უპასუხა. მისი თქმით, სოფელში ზარალი მართლაც დიდია. როგორც გიორგაძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, სპეციალური კომისია უახლოეს მომავალში დაითვლის ზარალს. ამ კომისიასთან დაკავშირებით აკონტროლოს მოსაგონებლად შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც შეისწავლის, რომელიც გაანალიზებს და აღწერს ზარალს და გააპირობებს მოსაგონებლის ჯგუფს. ვიდრე კომისია ზარალს დაითვლის და ხელისუფლება გადაწყვეტს რითი და როგორ დაეხმაროს დაზარალებულ მოსახლეობას, დელტას სეტყვა საწინააღმდეგო რაკეტა გავარდა. თუმცა რა საჭირო იყო რაკეტის გასროლა მაშინ, როდესაც სეტყვა 12 საათის მოსული იყო, ამაზე კომპანია კომენტარს არ აკეთებს.